საზაფხულო ბანაკი, რომელიც პროექტის მდინარეები ნარჩენების გარეშე სუფთა შავი ზღვა ფარგლებში მოეწყო, აქტიურ ფაზაში შედის. ბანაკის მონაწილე 33-მა უფროს კლასელმა ნარჩენებისგან საინტერესო და კრეატიული ნივთები შექმნა. მოზარდებს შესაძლებლობა მიეცათ მოძველებული ნივთებისთვის ახალი სიცოცხლე ჩაენერგათ. ბანაკი დატვირთულია შემეცნებით საგანმანათლებლო აქტივობებით. Პროექტის ფარგლებში ნარჩენების გარეშე სუფთა შავი ზღვა ქუთაისის მერია არასამთავრობო ორგანიზაცია სპექტრთან პარტნიორობით ახორციელებს და მიზნად ისახავს გარემოს მდგომარეობის გაუმჯობესებას, მდინარეებისა და შავი ზღვის ნარჩენების დაბინძურების შემცირებას. ბანაკის მონაწილეებმა ინტელექტუალური თამაში რა სად როდის ითამაშეს. ბანაკის მონაწილეებმა შექმნეს სხვადასხვა საინტერესო კრეატიული ნივთები ნარჩენებისგან, პლასტმასისგან, ტექსტილისგან, გადაამუშავეს ქაღალდი და მიიღეს ახალი ქაღალდი. ძალიან საინტერესოა, სხვათა შორის ეს მომენტიც, ძალიან აქტიურად არიან ახალგაზრდები ჩართული ამ საქმიანობაში და მე ვფიქრობ, ჩვენ კიდე გვაქვს დრო და ამ დროის განმავლობაში კიდე უფრო მეტი შეიქმნება ნაკეთობები სხვადასხვა სახის ნარჩენებისგან, რაც მათ მისცემს საშუალებას, რომ თავის თანატოლებს გაუზიარონ ანალოგიური ცოდნა და უფრო ფართოდ დანერგონ მიდგომები, რასაც ჩვენ უწოდებთ სამი ერის პრინციპს: კერძოდ ნარჩენების შემცირება, ხელმეორედ გამოყენება და რეციკლირება. ნარჩენები, რომელსაც ჩვენ ყოველდღურად ნაგავში ყრით, აღმოვაჩინეთ, რომ ძალიან მაგარი ნივთების გაკეთება შეგვიძლია, რომელსაც შეგვიძლია როგორც გავხარისდეთ შემეცნებითიც არის და ამის გარდა შეგვიძლია ჩვენი ოთახი, ჩვენი ეზო მოურთოთ მსგავსი ნარჩენებისგან და რაც ყველაზე მთავარია, ამ ბუნებას აღარ ვანაგვიანებთ და ჩვენთვის სასიამოვნო გარემოსაც ვიქნებთ. ამ ბანაკის ყველაზე მნიშვნელოვანი პროცესი არის პრაქტიკული მუშაობა და ეხა ამ დროისათვის, ანუ ზოგადად ამ ბანაკის მთავარი საქმელი იყო, რომ ძველი ნარჩენებისგან შეგვექნა რაღაც ახალი. ესე იგი, მე მაქვს მაისური, ანუ ძველი, რომელიც უკვე თითქმის აღარ უჭირდებოდა, სადა იყო და მომბეზრდა, ამიტომ ჩვენ მოგვცა ამ ბანაკმა იმის შესაძლებლობა, რომ მოგვეხატა და გარდაგვექნა და გაგვეკეთებია ძალიან ლამაზად. ეს ყველაფერი დავამზადეთ ქაღალდებისგან, ბოთლებისგან, პლასტმასის ბოთლებისგან, რომლებიც უკვე აღარ იყო საჭირო და უნდა გადაგვეყარა. ამიტომ ჩვენ ასეთი ხერხი მოვიფიქეთ, ასე რომ ვთქვათ, და მივეცით მეორე სიცოცხლე. იმისათვის რომ გარემო დავიცვათ, საჭიროა, რომ ნარჩენების მართვა ვისწავლოთ. ნარჩენების მართვა კი გულისხმობს ნარჩენების შემცირებას და ნარჩენების კარგად გამოყენებას, ასე ვთქვათ. სწორედ ამ დღეების მანძილზე ჩვენ სწორედ ამ ყველაფერს ვაკეთებთ, რომ ყველანაირი ნარჩენი, თუნდაც უკვე ნაგავი, ეს არის უკვე გამოყენებადი და ჩვენ ამზადებთ ყველაფერს. თუნდაც ის იყოს ძველი ფურცელი მაკულატურა, ან თუნდაც უკვე გადასაგდები ყუთი, ან თუნდაც უკვე ბოთლები, რომელიც უკვე აღარ ვარგა და ჩვენ ამით ვქმნით უკვე სილამაზეს.